საქართველოს პრეზიდენტი, მისი აღმატებულება ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი. საქართველოს სახელმწიფო ჰიმნი. Сидко Айзлева, Сакартвелос президент, Халбатон Саломе Зурабишвили. Могесалмебит. Ყველას დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის 9 აპრილი. ეხლა არ გავიმეორებ იმას, რაც ითქვა პარლამენტის ტრიბუნიდან. ყველანი ვინც საქავარც ძალიან კარგად გვესმის ამ დღის მნიშვნელობა, არა მხოლოდ ჩვენ ისტორიაში, მაგრამ ჩვენ დღევანდელ დღისთვის და ჩვენი ხვალინდელი დღისთვის. მე მინდა პირველ რიგში მოგესალმოთ თქვენ, ხალბატონო მანანა, რამე თუ თქვენ აქ წარმოადგენთ თქვენ მეუღლეს, პირველ პრეზიდენტს საქართველოსი, დამოუკიდებელ საქართველოსი, და რომელიც არის ამ დღის ავტორი. თუ არა მისი გადაწყვეტილება, რომ ჩატარებული იყო რეფერენდუმი, ალბათ არც შემდეგს არ მივიღებდით, ანუ იმ დამოუკიდებლობის აქტს, რომელმაც დაარსა თანამედროვე საქართველო. და არავის არ აქვს უფლება, რომ ეს უზარმაზარი დამსახურება დაივიწყოს. მე მინდა ასევე მივესალმო აქ მყოფ დიპლომატიურ კორპუსის წარმომადგენლებს, რამე თუ ამ 30 წლის მანძილზე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი ევროპელი და ამერიკელი პარტნიორების მხარდაჭერა საქართველოს დამოუკიდებლობისთვის. და როგორც ვხედავთ, დღესაც ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის და ჩვენ კიდევ გჭირდება ეს მხარდაჭერა ბევრი სხვადასხვა კუთხით, პოლიტიკურად, სტრატეგიულად, ეკონომიკურად. და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ ერთად ვართ ამ საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე. მივესალმები აქ მყოფ პოლიტიკურ პარტიებს და ძალიან დიდი მადლობა მინდა თქვენ მოგახსენოთ, ვინც მობრძანდით. ძალიან სამწუხარო არის, რომ ამდენი ცარიელი სკამი არის დღეს პრეზიდენტის სასახლეში, როცა ჩვენ აღვნიშნავთ ერთიანობის დღეს, დამოუკიდებლობის დღეს და ისტორიულ დღეს. კიდევ უფრო სამწუხარო არის, როცა ნაწილი ამ პარტიების მოდიოდა თუნდაც ნახევარ საათის წინ და ბოლო წუთში რაღაც მოხდა, რაც ალბათ აჩვენებს იმას, რომ
ისეთი დამოუკიდებლები არ არიან, როგორც ჩვენ ვისურვებდით, რომ იყვნენ ყველა და ყოველივე პოლიტიკური პარტია ამ ქვეყანაში. Სამწუხარო არის ასევე იმიტომ, რომ მე მესმის სხვადასხვა კუთხიდან წამოძახილები, რომ პრეზიდენტი რატომ არ თამაშობს მედიატორის როლს. მეც ვეთანხმები იმაში, და ეს ნათქვამიც მაქვს ჩვენი უცხოელი პარტნიორებისთვის, რომ უთუოდ უნდა დადგეს დრო, როცა საქართველოს პრეზიდენტი და თვითონ საქართველო იქნება მედიატორი თავისი პოლიტიკური პროცესების და არ უნდა ვიყოთ მუდმივად მიმული იმაზე, რომ ჩვენი უცხო პარტნიორებმა გადაწყვიტონ ჩვენთვის და დაგვეხმარონ ამ პროცესებში. Მაგრამ ძალიან ძნელი წარმოსადგენელი არის, როგორ უნდა ითამაშოს პრეზიდენტმა ეს მედიატორის როლი, როცა ცარიელი სკამები არის. Ამის შემდეგ მე მინდა ვთქვა ერთი რამე, რომ მინდოდა, როგორც წინა წლებში მომეწვია აქა უზენაესი საბჭოს წევრები, იმიტომ რომ მათი ადგილი დღეს ნამდვილად აქ უნდა იყოს, თუმცა პანდემიიდან გამომდინარე არ მქონდა საშუალება, რომ ყველა მომეწვია და ძალიან ძნელი იქნებოდა, რომ მე რაღაც არჩევანი გამეკეთებინა და ამიტომ მინდა, რომ ჩათვალონ ყოველივე მათგანმა, რომ აქ არიან დღეს ჩვენთან ერთად, მათი ადგილი აქ არის და მათი ადგილი ნამდვილად არის საქართველოს ისტორიაში. Ასევე მინდა აღნიშნო, რომ აქ დავპატიჟეთ რამოდენიმე წარმომადგენელი ახალგაზრდული პარლამენტის და ძალიან მიხარია, რომ აქ იმყოფებიან, როგორც სიმბოლო იმისი, რომ ახალგაზრდობა, ჩვენი მომავალი თაობა ამ დღეს სრულად იზიარებს და ეს დღე მათთვის კიდევ უფრო საკრალური უნდა იყოს, რადგან ეს დღე არის სწორედ გარანტია იმისი, რომ ჩვენი მომავალი იქნება დამოუკიდებელი ევროპული ქვეყანა. ამ დღესთან დაკავშირებით მე მინდა ორი ინიციატივა წარმოვადგინო. Პირველი არის და ამის შესახებ დღეს გაიგზავნა წერილი მთავრობასთან, თბილისის მერთან და იმ მინისტრებთან, რომლებიც არიან ამაზე პასუხისგებელი, იმისთვის, რომ 100 წლის თავზე ჩვენ შევქმნათ ერთგვარი ერთიანი მემორიალი. ერთიანი კი არა, მრავალი მემორიალები ვაკის პარკში, სადაც დღეს მიმდინარეობს რეაბილიტაცია, იმისთვის, რომ იქ ყველა ვინც იბრძოდა სხვადასხვა პერიოდში, სხვადასხვა ფორმით საქართველოს დამოუკიდებლობისთვის, მათთვის იყოს ადგილი მიკუთვნილი. ეს იქნება ადგილი, სადაც ყველა შეძლებს, რომ მათ პატივი მიაგოს, სადაც საშუალება გვექნება, რომ ჩვენ ახალგაზრდა თაობებს ვასწავლოთ სწორედ ამ 100 წლის ბრძოლების ისტორია და სადაც, როცა ჩამოვლენ ჩვენი უცხო სტუმრები, ცოტა უფრო ღირსეულად მივიყვანთ პატივის მისაგებად. Და რაც დღეს ხდებოდა 9 აპრილის მემორიალთან და რაც ხდება პრაქტიკულად სამწუხაროდ ყოველ წელს, არის, მე მგონი, სრულიად მიუღებელი. ეს არ არის ფორმა, რითაც ჩვენ უნდა ვაგებდეთ პატივს. Და ამიტომ უფრო შესატყვისი ადგილი უნდა მოინახოს და ფორმა უნდა მოინახოს ამისთვის. მეორე ასეთივე ინიციატივა, რომელიც მე მგონი დღევანდელ დღეს შეამჩვენებს და საჭირო არის ყველასთვის, და ეს არის არა ჩემი, არამედ საზოგადოების მოთხოვნა, და მე მინდა, რომ ამ საშუალებით თქვენ და სხვა პოლიტიკურ პარტიებს, რომლებიც აქ არ იმყოფებიან დღეს, გადავცეთ. მგონი დრო მოვიდა მორატომიუმის გამოცხადების, სიძულვილის და შეურაცხყოფის სცენაზე. თავი რო შევიკავოთ ამისგან, მე მგონი შეიცვლება ზოგადად ქვეყანაში ატმოსფეროც და განწყობები, და ჩვენ ვართ განწყობის ქვეყანა, და ეს განწყობა რო შეიცვლება და უფრო სხვანაირად შევხედავთ ერთმანეთს და მომავალს, მე მგონი, რომ ეს ყველაფერი ჩვენ ყველას გაგვაძლიერებს. Ამ დღესთან დაკავშირებით აგრეთვე სამი მნიშვნელოვანი ღონისძიება იქნება ერთდროულად. ერთი
გადმოეცემა პრეზიდენტის სასახლისთვის დამოუკიდებლობის აქტის, რომელიც აქ არის, სამივე პროექტი პირველი პრეზიდენტის, ვიად გამსახურდიას ხელნაწერებით, ანუ შესწორებები შეტანილი არის ამ სამივე პროექტის სხვადასხვა ვერსიებში და მე მგონი რომ ეს არის, ეს იქნება გამოფენილი პრეზიდენტის კაბინეტში ზემო სართულზე. მინდა თქვენ ბატონო ჯონი ხეცურიანს მინდა დიდი მადლობა მოგახსენოთ ამ დოკუმენტებისთვის, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ქვეყნის ისტორია, ძალიან მნიშვნელოვანი არა მხოლოდ თვითონ ფაქტი დოკუმენტის, მაგრამ იმიტომ რომ აქ არის აღბეჭდილი ის ფიქრი, რაც მაშვინ იყო და თქვენ მონაწილეობდით, ის ფიქრი ჩვენ მომავლის შესახებ, როგორ უნდა იყოს ყოფილიყო შედგენილი ეს დოკუმენტი და დარწმუნებული ვარ, რომ მომავალ და დღევანდელ და მომავალ ისტორიკოსებს ეს ძალიან დაინტერესებს და ძალიან მადლობელი ვარ, მადლობელი ვარ ასევე მომავალი თაობის სახელით, რადგან ეს დარჩება და იქნება მუდმივად ამ სასახლეში. ასევე მე მინდა მადლობა მოახსენო ქალბატონ მანანა ძიძიგურს, რომელმაც გადმოგვცა მისი მეუღლეს ანდერძის შესატყვისად ორიგინალი გერბისა, რომელიც იყო ასევე პრეზიდენტის კაბინეტში. ქალბატონ მანანა, დიდი მადლობა ამისთვის და ესეც იქნება გამოფენილი აქ მუდმივად და მე მგონი რომ ეს არის არამხოლოდ ძალიან ლამაზი, მაგრამ ძალიან დიდი სიმბოლოს მატარებელი და ამისთვის დიდი მადლობა თქვენ. და ბოლოს ეს დღე შევარჩიეთ იმ თავითვე, რათა პატივი მიგვეგო იმ ადამიანისთვის, რომელიც გახდა ცოტახანში ერთგვარი სიმბოლო შემართებისა და შეუგუებლობის. დავით ვანიშვილის სახელი შემოვიდა ჩვენს ისტორიაში, არის სიმბოლო იმ უსამართლობის და იმ გაუსაძლის მდგომარეობის, რომელშიდაც ცხოვრობენ ჩვენი თანამემამულები ამ საოკუპაციო ხაზის ორივე მხარეს. და დღეს მინდა 9 აპრილს, სწორედ დამოუკიდებლობის დღეს, რომ გადავწე მის ოჯახს ეს პრეზიდენტის მედალი, როგორც ნიშანი ჩვენი ყველასი უდიდესი პატივისცემის და ჩვენი იმედის, რომ ეს სიტუაცია, ამ სიტუაციას გადავლახავთ, საქართველო გამთლიანებული იქნება და ასეთი ადამიანები თავიანთ სოფლებში მშვიდად იქნებიან და აღარ ექნებათ ის საუცილებლობა, რომ ამ უსამართლობას გაუძლონ და გადალახონ. დღეს ვახსენე და მინდა დღეს ამ მომენტში ხელახლა ვახსენო ის ადამიანები, რომლებიც დაიღუპენ ენგურზე გადასვლის დროს. ესეც არის ის ძალიან დიდი უსამართლობა, რომელიც უნდა დასრულდეს და ეს არის ჩვენი ქვეყნის მოვალეობა, რომ ჩვენ ეს შევძლოთ ყველამ ერთად და ამისთვისაც ერთიანობა არის საუცილებელი. მე მინდა მითი დავასრულო, რომ ყველას მადლობა მოგახსენოთ მობრძანებისთვის, ამ დღის ერთად გაზიარებისთვის. ასეთი თარიღები და სიმბოლოები გვაერთიანებს და ვინ მედოვნებ, რომ ჩვენ მხოლოდ ასეთ სიმბოლოების ირგვლივ კი არ ვიქნებით გაერთიანებული, მაგრამ ვიქნებით გაერთიანებული ქმედითი ნაბიჯების ირგვლივ და დავძლებთ ამითი ყველა ჩვენ ქვეყნის დღევანდელ გამოწვევას. ძალიან დიდი მადლობა. სამაგალითო სამოქალაქო თავდადებისთვის სამშობლოს წინაშე განსაკუთრებული მოქალაქეობრივი პასუხისგებლობისა და
პიროვნული მამაცობის გამოვლენისათვის. გორის მუნიციპალიტეტის სოფერ ხურვალეთის მკვიდრი დავით ვანიშვილი დაჯილდოვდეს მედლით სამოქალაქო თავდადებისთვის სიკვდილის შემდეგ. ჯილდო გადაეცემა მის ოჯახის წევრებს. საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის სახელმწიფო ჰიმნი. ხალბატონებო და ბატონებო, ხოლმე გადავწანდეთ დარბაზში გალაქტიონი. მადლობა.